თქო საქართველოში ბალეტი წინ არის წასული და რასაც მე უყურებ მსოფლიო აქვს შემოვლილი და იაპონეთში და ესპანეთში და მე ასე მგონი რომ ხალხი იცნობს ძან დიახ ძან იცნობს მე მგონი ქართულ ბალეტს და ჩვენ უცნობთ ამერიკაშიც იცნობენ და ჩიკაგოში ყოფილან ნიუ-იორკში ავიც სადაღარ ყოფილან ყველგან ყოფილან და ასე მგონია რომ ნინო ნენიშვილმა ძალიან გაზარდა ბალეტი დიახ სახელი გაუკეთო უფრო მეტი და ტექნიკა იზრდება მოცეკვავისთვის ეს მნიშვნელოვანია რეპერტუარი ეცვლებათ იზრდება უფრო თანამედროვე ცეკვებსაც ეკავენ ახალ კლასიკურ ბალეტის რეკონსტრუქციებს აკეთებენ ეს ძალიან დიდი საქმეა ასევე ხა ეგ თეატრში ბახტაბერტის სადაც ავართ ეს არის შესანიშნავი და ნუ მოკლედ ჩვენი ბავშვების თეატრია ეს და და თანაც ჩვენი პირველი გამოსვლა იქნება ამ სცენაზე, იმიტომ რომ ჩვენ წავედით სკოლაში ვიყავი, სტუდენტები ვიყავით და ნუ დამკიხოჩი ვიყავით და პატარ-პატარა იმებს ვაკეთებს სცენებს, მაგრამ ეგ როგორც დიდი გამოსვლა დღეს საღამოს იქნება ფესტივალზე, დიახ. დიდი ამბავი. ფესტივალი ყველაფრისთვის არის საჭირო, აი ბალეტს საქართველოში, თბილისში, მსოფლიოში უფრო გაზდის, რომ მაყურებელი მოვა გაიგებს სხვადასხვა ხალხია ჩამოსული, ასევე თბილისის დასით ეკვავს და ნუ რასაც მე უყურებს ფესტივალი რამდენი დღე გადის და სხვადასხვა სპექტაკლებია ყოველი დღე. ეს არის იცით რა რთულია ეს ბალეტის მოცეკვავებისთვის, ორგანიზაციისთვის ეს არის უზარმაზარი, იმიტომ რომ მოცეკვავებით საკოვენ ერთ საღამოს ერთ სპექტაკლს და მეორე დილას უკვე მზადებენ სხვა პროგრამისთვის. ასევე მუსიკოსები, ორკესტრა. ეს არის შესანიშნავი ფესტივალი, რომელიც ასე მგონია, რომ საქართველოს დას დააყენებს კიდევ უფრო მაღალ დონეზე საერთაშორისო. დიახ. და მაყურებლისთვის, მე მგონი, უნდა ნახოს, კაი იქნება. სხვადასხვა კომპანიები, სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულები, სხვადასხვა კულტურა, ქორეოგრაფია, სტილი. და ასე მგონია, რომ იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი ყოველი წელი ჩატარდებოდა და გაიზრდება და გაიზრდება. მაგრამ ძალიან კარგი იდეაა და დიდი მადლობა რომ დაიწყეთ. და ძალიან მადლობა რომ დაგპატიჟეთ და ძალიან გვიხარია ფესტივალი, საბალეტო ფესტივალი ეს არის ზეიმი, ეს არის ზეიმი, ბალეტის ხო. დიდი ზეიმი და ძალიან მნიშვნელოვანია, ასე მგონია.